მეგობრებო, დღეს გადავიღეთ კვადრის განხილვას. ეს არის 125 კუბიანი. და ესეთი ვიზუალი აქვს. უკანაც. გამიშაიო ჩავადეთ და ესეთი არის მოკლედ. აქ არის განათება ესეთი. აქ ორი გრუშწელი, ვერხმასაც მოგასმენიათ აუცილებლად. ტალახები აქ. ტალახებში კარგად დადის. ეს ცეპზი არის, აქედან იჭიმება. ეს არის ტორმუზი, იგი კალუტკა. ეს ბორბლები, შიპები აქ, თუმცა გაცვეთილი არის. აქ შეგვიძლია რაღაც დავდოთ ესეთი. კაი ამორტიზაცია. გადავეთ აქეთ. ეს დაყენებული არ მაქვს. თავისი აქ ხარხული ყველაფერი, ესეც განათებები ესე. აქ ეს არის. აქ რაღაცები მოხდებული, ესეც დამცავია. რო არ გაფუჭდეს, აქეთ შეგვიძლია რაღაცები დავდოთ, ეს ხელებზე ტალახი შეგვეყაროს. აქ აი ესეთი არის. ესეთი. აქ ამორტიზაცია კაი აქვს. აი. აქაც კაი შიპები აქვს, ისო დაშვებული მაქვს ბორბალი. და მოკლედ აქ ესეთი გრუშიწელი. აქ სვეჩი, აქ პაცოცი და იქ აქ ჰაერის ფილტრი. აქაც კაი ესენი აქ თქვი უკვე და ეს კაი დისკებია ესეთი. ხო, აკიდე. აქ გვაქვს საკალსო ერთი. ეს გიმოხდება. რაღაცები ჩავიშუროს და ეს აკუმულატორი და რაღაცები. შეგვიძლია რაღაცები ჩავდოთ. გადავიდეთ აქ. ეს ფეხი დასადებები კარგი არის. აქ გვაქვს ბაკი, რომელიც 3-დან 4 ლიტრამდე არის, უბრალოდ არ ვიცი. აქ ტორმუზის სითხე. აქ ეს ტორმუზი უკანა, ეს წინა, რითაც იქოქება, ამითაც იქოქება. ეს გაზი, აი აქ. და ეს გასხელში გადავწევთ, აი აქ გვიჩვენებს 80 კმ/სთ აქ არის ნეიტრალში ხა და ზონაში და ფარასონთ ესე არის. ფარებს ესე ახერხებს. აბა შორის კაი ნაცვლი აქვს. აქ სიგნალიც აქვს. ეს იქნება. ხო. და კიდე რაღაცები აქვს. ფარებს რომ ისიც ნათდება. ეხა ხმას მოგასმენინეთ. და ეხა დროა უკვე წავალთ. გავიკეტავთ აი აქ ეს ავალთ და დამოუჭვა. ამას აქ 4 სიჩქარე, პირველი, მეორე, მესამე, ნეიტრალი და ზადნი. და ამას კიდე თუ მოგინდებათ მომწერთ პირადში Facebook-ზე და ამით ეს ვიდეო დამთავრდა გამოდევნებებით და არ დავიწყოთ არხის გამოწერა და ლაიქი ვამოდოს და დაკომენტარება. კარგად.